7 კილოს დაგდება, მე ავიწონე და 118 კილო ვარ მამა. იქ ვიყავი 124 კილო. მსუბუქად ვგრძნობ თავს, არავითარი შიმშილი. წომეულობა საერთოდ არ მიმიღია. ხილი, აი თხილი და აი ამათ ვჭამ ახლა აგერ დღეს ბანანი, დღეს საერთოდ არ მიჭამია არაფერი. დღეს ვარ მე იმაზე რა ქვია, წყალი, თხილი და ბანანი და ვაშლი. და თხილეულობის ის შეზავებული აი ამაზე ვარ დღეს. ესე იგი ძალიან მაგარი სტიმული მომეცი მამა. და თავს ვგრძნობ კიდევ ვაბშე, მერე ვარჯიშებს ვაკეთებ. ადრე ხო მიჭირდა ახლა აი ძლივს ვიფასშობოდი. აი დონტროს დავიდრე ახლა ისე მსუბუქ გაყურე. ფეხებს მოწევა, მოკლები ეწემოდა მაგ კაცო. ამას ვერ ვაკეთებდი. ახლა თავისუფლად ვწევ ჩემ თავს. და შენ წარმოიდგინე ეს პრესები უკვე მოდის იმკრივება. სად მე ხედავ შეზღუდვას, რომ დიეტა გაქვს? დიეტას პონტი არ არის აი ეს. მოკლედ ახალი სიცოცხლე კი დამაწყებინე, კი მხედავ და მადლობელი ვარ. ძალიან მაგარი რამე გამოდის მამა, მას შენ თავს ვიცავარ. მაგარ მე არ მეგონა თუ ამას ასე გაუძლებდი, მაგრამ ძალიან თავისუფლად, ბედნიერად და ვაფშე მაგრად ვთავ და ძალიან კარგად ვარ სხვათა შორის. დაგამისორდა იცი ეს საროჩკა. აი ეს საროჩკა აი ასე იყო მამა, უყურე, აი ამის იქით არ მიდიოდა ეს საროჩკა. ახლა მამა შენ თავს ვიცავარ რა, უყურე. უყურე აი ეს არ იქნებოდა მამა. ეს აი ასე რო იყო ეს ჩავარდა ეს რო ვიყავი 10 თავით, 20 თავით უკეთესად ვარ ყველაფერსაც შედარებას რო ვუკეთებ. ნუ გაუძლებ კი არა, ეს უკვე ჩემი ცხოვრების კრედო გახდება, ასე ვიქნებ.